და კამჭრვალია თუ არა სახელმწიფო შესყიდვები ამ წუთებში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ბათუმში საკუთარი მონიტორინგის შედეგებს წარადგენს. ანგარიშის პრეზენტაცია პრესკაფეში მიმდინარეობს. საიამ 2010 წელს ბიუჯეტიდან დაფინანსებული გარეგანათების სახელმწიფო შესყიდვების მონიტორინგი აწარმოა. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით გამოვლინდა რამდენიმე დარღვევა და უკანონო ფაქტი. დღესვე საია ორგანიზაციის 2012 წლის გეგმებსაც წარადგენს. ასოციაცია წლის ბოლომდე გეგმავს, რომ ბათუმის ისტორიული და ტურისტული უბნების 206 მილიონი ლარი დაფინანსებული რეაბილიტაციის პროექტი. ასევე აჭარაში ერთლარად გასხვისებული ქონების საკითხი შეისწავლოს. Gareganatebis shemtkhovashi chven stavlobdit titon tenderis gamotskhadebis chatarebis tsesebs da pirobebs randomnat kamdeblobis dasvis khdeboda da gamolina gargol tipis tvkat dargovebi es ari ganskhadebis gamokroqnebis tsesis dargova es aris kartulebuli sakvalifikatsia motkhonebi da rats zalyan mishnolovania am monitoringze mushaobis tsos chven tsnobili gakhda rom finansamistro sagamozebo samsakhuris mier tsarmoeba sheskhli samartlis sakme romelits ukavshidva 15 tenderidan 14-chi gamarjebuli kompanias kerzot shepesi achar ganatebas da amiton chven tsvit ro es autsobot გახდეს კომპლექსური შესწავლის საგანი.